ტელეკომპანია რუსთავი ორის დამფუძნებელი ეროსი კიწმარიშვილი საკუთარ მანქანაში გარდაცვლილი იპოვეს. ადამიანი, რომელმაც ყველაზე რეიტინგულ ქართულ ტელევიზიას საფუძველი 20 წლის წინ ქალაქ რუსთავში ჩაუყარა, ბოლო პერიოდში პოლიტიკურ საქმიანობას ეწეოდა. მისი ოჯახი კი აქტიურ საზოგადოებრივ საქმიანობაში იყო ჩართული. ეროსის მეუღლე ია კიწმარიშვილი უკვე წლებია მის საქართველოს და ელიტ მოდელუკის ორგანიზატორი გახლავთ. ეროსი კიწმარიშვილის გარდაცვალების ზუსტი მიზეზი ჯერჯერობით დაუდგენელია. არ გარკვეულა, რამ გამოიწვია ფატალური შედეგი მკვლელობამ თუ თვითმკვლელობამ. ჩვენ იმედს გამოვთქვამთ, რომ გამოძიება საქმეს ნათელს მოხფენს. მთელი შემოქმედებითი ჯგუფი ვუსამძიმრებთ ქალბატონ იასა და მის ოჯახს.